când ucurăm argumentele, pșoani sunt umbre biarian, eliso chapite de pată, ave chapite, vad nu pată, gavam eu repșe kitos. Ca să gebierum, șesat lebelie, cal ca ușem topșii, martlat, smohelis, sara, qualificiu roban, arastori mi martua, ikos, mize zimistrum, sajaro informația, sueru, irept magram. Ipșoani hoși rode să-ți dau șat concretul telecompania mi martaus, procuratura asan, și negan sa cmeta sa ministros, video masalism obistuis, da, i se niase cu at național urarheb, da, ovne blivat udian, am masalas, da, arazleven, cu at maestros, am șem hoși rastam cu acusacru. Ac canoni ar fi și eu era risme să reclamă cu auzi din asta, canoni ar fi era pe sfert și el, ca care sunt vreodat, nu vreau ca ranjireba, diferențire buni midgoma, spada sva, media se șole de bismimar. Carga gavir se not, vin debia nasit ca prescentris cam zvanele bimuske bebis, esenic ce ni copili colegi biari în subala. Rasa, când te vedeți cinema, n-am de televizie și anul prost, da, trașine, ar sista, da, te pisi, uge, te psa, când te vedeți, mi-a putut fi de vas, ce mi-a zis, da, ne bismieri, mi-a putut fi tu, am as, cargat, ca ir se neps, vis ratom, ați leme, n-am intrat. Anu, ce guzile tu ora, ce guzile tu ora, cu atât, am zore, da, se timid goma, ba, de psi mi se ciusta, imis mothovnile bas, roma, uțile belia, mediam hobele bis, cam ce rol obam ar trebui. Da, uțile belia, uite, de tu în arizam, tu în media sa șoale bis. Ar nici n-au să zic, mas roce, aceste diferențiile bahte, basa, am zic, uțile bis mierom, mistuis romelihat media sa șoale, ba, upro, ah, hobele, uite, reme ore. Men naklebat fikrobro, mediam hobele bis, cam ce rol obam problema. Rato. Sot atima ins moxnis, sot atic vermoxnis, imi. Holod mediam hobele bis, cam ce rol obam vermoxnis, tu, asa, tu complexurat mi-o udgebit, am șem tvoi, tu, moi, șem. Acum pro seriozul problema asta în guac, sahme, rașit pro seriozul lui Milgo Mebia, sa ci roda media cam ce rol obam, aris, nu zalian, zalian, nu niște lor goli, am zis, ce mi-a zrit, me ce m-a spus. Ibat, când rani a zrit, mi-a rămas. Rasculis, mă. Me, get cu trasculis, mă. Pe hap, tvat, mediam hobele bis, cam ce Dar od ginetra media am sobel, iar ești bigat, pirul neba N, ramoh, dar ești pirul neba ar și izleba, i-o să stau și od egrețo de buli, o să te cat. Srumagierim plobeli. Srum plobeli. Esi sclisam atât, esi dașa de kmede bagat. Nu ne-a arapers, perus arapers. Ce mi-a zis, tak, ce un upro metat sac me gvaps, sva upro seriozul problem asta, ne-a mișelit, o să da teoriul, filozofiul, urat, mă, ce nu spun, mă, Mă zălian, schada de natlat, schada, am probleme să găt pe tehlara. Acțiune se acme guaps, zălian, double calificație, stan cartveli jurnaliste, bi se rad sa șuole basadlevs, mamans da mamans, da e sa rarim, holot heli supleba, mi da git hrat, holot heli supleba, scă nu ga ușurat hels, ga ușurat asebe, heli supleba, oponenti politicuri, tu schwa, sahis, zale bisaken, romne bi asebe diferenția, zda ranjire basakete, ben televizie bisada, Nu, Ravici, gazete bisat, albat, ak sakme guaps, fiton isep jurnalista Amkaris, zalian double calificatie asta, nimitom rom. Didi, bă, jurnaliste bis calificatie izbralia, isrom, heli supleba, telecompanie, se spune, izgan, arce. Amas robabat, aram, robot, heli supleba. Eka, mi-mi da hazi gausat. Me la barango pe clasa zuga doi baze da sulat are mag tweet mizani ro efan heli supleba vako an vazago. Arara me mai aram holot heli supleba. Teli politikuri klasi, teli politikuri klasi, machoris heli suplebis qvelaze radikaluri oponentebits ki ertmanetis gan asqoben televiziebs da ase vtkat media sashoalebs. Me ramden televizioba. Zog sazio informatsia zog sa. Arunda ganas paus da opozitsia. Es aris sazogadoebis problema, romelit chevkmenit chven tviton. Imitom rom Cartul de televizie, mai e problema s-a mi-a dat, tu știi, mă ce am să-l spun. Nu, s-a interesat. Da, am tare bun. Ce mi-a dat, mi-a dat, cartul de medii, zalian seriozul, grma, da, ce mi-a zrit, hvela zem nici nu am problema, gaci le bit, asmagat, atasmagat, uprom nici nu am problema, vidre medii, gam ce rog, plobele, vis gam ce rog, ba. Ez gahlot, cartul de medii, polarize buluba, taxaxuluba, ara corporativuluba, tia, tia, zalian. Da, se pot să heli suplebu de opoziție. Ara corporativul lobă, raz, ceamși, bade, zălian, da, calificiu medias. Romeni, angajabil, anert, hares, am eu, am hares. Conimus azreba, ca să gebie, ca vătă nerzu, e tahme, vid, batom, bata, si mașirom, media, polarizebul, de polarizebul, i mașirom, asa tot cu at, camurce uloba, romeni me politicuri zalismi, romeni me media sa șoalebis, am șem tohoși, mi-am intuit hodiru, e supro, șem tohoși, heli suplebis, naționaluri, arhebis, șem tohoși, hteba, da, mochi de bule, Da, mă kide bulia, jurnalistii sunt calificațiaze, jurnalistii sunt calificațiaze, da, ara imaze tu vise cu tunis realura, te sa tu ismedia de sa idan midi sic finanse.
Ratkma unda etsit ra zalyan martivia ubralt ekhla es ara profesionalizmis tema batoni patas mimart chemi ubdesi pativis tsemis miuxedavat samtsukharo zalyan emtkhveva khelisuflebis mier gavtselebul mitebs vardebis revolutsiis shemdeg rom qela problema aris tsarmoshobili tvit cenzurit ara profesionalizmit rom ar aris saqiro kanondeblobis gadakhedva da dakhveza shegakhsenebt ert ganzkhadebas romelits sul ragats erti qviris tsinat gaketda evrokavshiris წარმომადგენლის ინფორმაციის საკითხებში, მედიის საკითხებში, ეს არის ქალბატონი დუნია მიატოვიჩი, რომელმაც განაცხადა, რომ საქართველოს ხელისუფლება უნდა შეუერთდეს ყველა იმ საერთაშორისო ვალდებულებას, რომელიც საჯარო ინფორმაციის გამჭვირვალეობის სფეროში არსებობს. Და საერთაშორისო ორგანიზაციების ძალიან სერიოზული ზეწოლაა მიმართული ამ ორი მიმართულებით. Ეს არის ოფშორების თემა და ტელეკომპანიების მფლობელების ერთის მხრივ და მეორეს მხრივ საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობა, რაც როგორც ბატონმა პაატამაც აღნიშნა, არის ძალიან სერიოზული პრობლემა. Რატომ ფიქრობთ ჩვენ, რომ საჭიროა თუნდაც ის რა ხდება რუსთავი ორში, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი როგორც რეკლამ, როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასევე ინფორმაციის გავრცელების არეალის მიხედვით უდიდესი ტელეკომპანია. Თქვენ ალბათ გინახავთ ჟურნალისტური გამოძიება იმასთან დაკავშირებით, როგორ ხდებოდა ერთი სახელისუფლებო ჯგუფიდან მეორე სახელისუფლებო ჯგუფის ხელში ამ ტელეკომპანიის გადაცემა და როგორც წესი იყვნენ თავდაცვის მინისტრები, მათ შორის ბატონი ირაკლი ოქრუაშვილი, ვინც რეალურად ერეოდა ტელეკომპანიის შიდა სარედაქციო საქმეებში და დამოუკიდებლობაში. Სწორედ თუნდაც იმ ჟურნალისტების დასაცავად, რომ მე ვინმე ძალიან კარგი პროფესიონალები მუშაობენ რუსთავი ორში, ჩემი აზრით, და უაღრესად გამოცდილი კადრები. ქალბატონმა ელისო მახსენა რუსთავი ორში, დღეს რუსთავი ორში არაპროფესიონალი ჟურნალისტები მუშაობენ? ძალიან დაბალი კვალიფიკაციის, ძალიან. Მე ასე ვეთქვი. Ну, ეხა ყველაზე არ, ყველას არ გულისხმობ არსებობს რაღაც ეგრეთ წოდებული სახეები, მაგრამ ზოგადად ვამბობ. ვერავით არ შემთხვევაში. Ну, вы фикрофт, რომ ამა თუ იმ არხის ამ შემთხვევაში დავანებოთ თუნდაც რუსთავი ორს. Бинат მარტივად გეტყვით რა. Ама თუ იმ არხზე, ама თუ იმ არხზე საერთო არხის პოლიტიკა არ არსებობს, ცალკეული ჟურნალისტების კვალიფიკაციაზეა ის დამოკიდებული? Сакме ის გახლავთ, რომ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ. Politica არხისაც არსებობს, არსებობს CNN-ის სარედაქციო პოლიტიკა, არსებობს CBS-ის სარედაქციო პოლიტიკა, არ ვიცი, არსებობს TV5-ის ფრანგულის სარედაქციო პოლიტიკა და არსებობს რუსთავი ორისაც რა საქმეა. Საქმე არსებობს ORT-ის და RT-ის. Სწორედ ეს მეინტერესებს, ან ჟურნალისტების კვალიფიკაციაზეა დამოკიდებული თუ საერთო პოლიტიკის ნაწილი არიან პირიქით ეს ჟურნალისტები? Ара, ара, საერთო პოლიტიკის ნაწილი, საერთო პოლიტიკის ნაწილი. Акаки გოგიჩაიშვილის კვალიფიკაცია. თქვენ ხართ საერთო პოლიტიკის ნაწილი? ჩემი არხის ვარ, რა თქმა უნდა. შენი, თქვენი არხის პოლიტიკის ნაწილი. რა თქმა უნდა, ჩვენ საერთო, ასე ვთქვა, შემუშავებული პოლიტიკა გვაქვს. ჩვენ არ მიგვაჩნია არხის საერთო პოლიტიკის ნაწილი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მას თქვა საინფორმაციო ნაწილი არიან ისინი, ოღონდ. ამას გულისხმობ. საქმეს დაახლოთ, რომ არხის საერთო პოლიტიკა არ ნიშნავს, რომ მიკროფონი მაინდამაინც მიშველი ქონდეს ყოველთვის პარლამენტარისკენ. Საქმე ის გახლავთ, რომ ქართულ ჟურნალისტიკაში ეს არ არის ქართული. რუსთავი ორი ჟურნალისტებს ან იმედი ჟურნალისტებს მუდმივად ერთი აზრი მაინც მუდმივად საპარლამენტო. Არა, არა, არა. ერთ დაგასრულებინებთ, რა თქმა უნდა, უბრალოდ მინდა ჩაგეკითხოთ და დავაზუსტო, რა თქვით. რუსთავი ორის ან იმედი ჟურნალისტებს მუდმივად საპარლამენტო უმრავლესობისკენ აქვთ მიკროფონი მიმართული, ეს თქვით? ხო, აი დავამთავრებ რა ახლა. ეს არ მithქვამს და რომ დავამთავრებ, მე გახდება ცხადი რა ვთქვი. საქმე ის გახლავთ, რომ ქართულმა ჟურნალისტიკამ დღესდღეობით, მე რასაც უყურებ, ვერ გაიაზრა, გაითავისა ბოლომდე თავისი ამოცანა. ზოგადად ჟურნალისტიკის ამოცანა. ჩვენი ამოცანა ჟურნალისტების არ გახლავთ ის, რომ ჩვენ ვართ მედიუმი. აი კარგი ასე ვთქვათ ფორმულა ამისი, თუ რა დავარქვა, არ ვიცი, კარგი სქემა ამის. ეს არის პირამიდა, სადაც წვერში არის ცოტა მართველი, ბოლოში არის ბევრი დემოს ხალხი და შუაში არის მედიუმი, ჟურნალისტი, რომელსაც აქედან იქით მიაქვს, იქიდან აქეთ. ჩვენი ჟურნალისტიკა როგორ მუშაობს? 99% მოაქვს წვერიდან იქით, ხალხისკენ. ჩვენ ინფორმაცია მიგვაქვს უკაცრავად. კი ბატონო. ჩვენ ინფორმაცია მიგვაქვს ხელისუფლებიდან ხალხისკენ. რამდენ გადაცემას, რამდენ სიუჟეტს, ან რამდენ, არ ვიცი, რას დამისახელებთ, როცა ხალხიდან ხმა მიდის იქით ზემოთ, ხელისუფლებისკენ. მხოლოდ გამონაკლისები. უდიდესი უმრავლესობა მიშვერილია მიკროფონი პარლამენტარისკენ,
სხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელისკენ და მათი ხმა მიდის იქით. სინამდვილეში ეს შეფარდება უნდა იყოს სულ ცოტა, ალბათ 70-80-ზე. ანუ ამას მიიჩნევთ ყველა პროფესიონალიზმი. ანუ ქართული ჟურნალი, დიახ, ეს არის თავარი მისიის გააზრება. ეს თავარი მისია არ არის გააზრებული. ან ნახევრად სრულდება, ან არასრულად სრულდება, ან მხოლოდ სამხრივად სრულდება. გასაგებია, ხო ბატონო, თქვენ თუ ეთანხმებით ბატონო. აი, როგორ შეიძლება რომ არ დავეთანხმო? მე და ბატონი პაატას ხედვა ამ ნაწილში აბსოლუტურად ემთხვევა ერთმანეთს. უბრალოდ ბატონი პაატა ფიქრობს, რომ ეს არის მხოლოდ ჟურნალისტების არაპროფესიონალიზმის ბრალი. მე პირდაპირ გეტყვით, რომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის ხელისუფლების დამსახურება, იმიტომ რომ თუ კი რაღაც პერიოდში ჟურნალისტებს აინტერესებდათ საზოგადოება რას ფიქრობდა, ამზადებდნენ ჟურნალისტურ გამოძიებებს, ამზადებდნენ ძალიან მწვავე მასალებს, პუბლიკაციები იბეჭდებოდა. დღეს რა დაემართეთ, იგივე ჟურნალისტები მუშაობენ ქართულ მედიაში. რატომ შეიცვალა, რატომ დაიხურა 2004 წლის თებერვალში ყველა ток-шоу, რომელშიც დისკუსიები გადიოდა? რა მოხდა შემდეგ? რა დაემართა იმ უამრავ გაზეთს, რომელიც დაიხურა? და დღეს არის თუ არა რუსთავიორის კვალიფიციური თანამშრომელი დარწმუნებული, რომ მას კრიტიკული სტატიის მომზადების, სტატიის მაპატიეთ სიუჟეტის მომზადების შემთხვევაში ხელისუფლებაზე, თუ კი ის რეალურად ჩაურთავს მიკროფონს საზოგადოებას და არა ხელისუფლებას, და ნებისმიერ დროს, როდესაც პრეზიდენტის პირდაპირ გამოსვლებით შეიძლება ნებისმიერი კერძო არხის უბრალოდ ეთერში ჩაჭრა, ნებისმიერი ფილმის შეწყვეტა, საინფორმაციო გადაცემის, ეს უკვე ჩემთვის ნიშნავს ძალიან ნათლად, რომ ამ არხებზე საინფორმაციო პოლიტიკას ატარებს ხელისუფლება. სწორედ ამიტომ გვინდა ჩვენ, რომ მედია მფლობელები იყვნენ გამჭვირვალენი, რომ ეს ცრუმაგიერი მფლობელობა ვეღარ განხორციელდება ბატონო პაატა, იმიტომ რომ ეს უკვე ჟურნალისტების გამოძიების სფეროში მოექცევა. მე თქვენ აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ პრობლემა არსებობს. ჩვენ ხედავთ ასეთი თვალსაზრისით პრობლემიდან გამოსავლის გზას. გარდა ამისა, კიდევ არის გარკვეულ კანონპროექტებზე ახლაც მიმდინარეობს მუშაობა, რაც შეეხება სარედაქციო დამოუკიდებლობას, ხელშეკრულებების თემას, რომ ქართული კანონმდებლობა ევროპულთან მოვიდეს ჰარმონიზაციაში. და მე ვერავითარ შემთხვევაში იმაზეს ვერ გავიზიარებ, რომ აკაკი გოგიჩაიშვილი, დავით კიკალიშვილი, ეკა სარია, თუნდაც თამარ ბაღაშვილი და სხვა ჟურნალისტები რუსთავიორზე არიან არაკვალიფიციურები, წინ ძალიან კვალიფიციურები არიან, მაგრამ ნუ აკეთებენ იმას, რასაც აკეთებენ. გასაგებია. ბატონო პატა, დიდი ბოდიში, დიდი ბოდიში, რეკლამის დრო ძალიან სხვადასხვა გაგაგრძელებინებ ამ თემაზე, გაგაგრძელებინებ აუცილებლად საუბარს. ოღონდ მინდა კიდევ ერთი შეკითხვა დაგისვათ ორივე თქვენთაგანმა. ბრძანა ის, რომ პოლარიზებული არის საქართველოს მედია. ამ თემაზე მინდა საუბარი გავაგრძელოთ. ოღონდ სარეკლამო ბლოკის შემდეგ გადაცემაში რეკლამის დროა.